ყველაფერი დაიწყო ერთი ჩვენი მეგობრების სურვილით, რომ გაგვეკეთებინა რამე ახალი, რაც ჩვენ ქალაქში არ იყო და შეგვეთავაზებინა ჩვენი მომხმარებლისათვის რაღაც განსხვავებული. თავიდან, როდესაც ეს სივრცე გავხსენით, ნუ რა თქმა უნდა, იყო ძალიან ბევრი ფიქრი, შრომა, მაგრამ თავდაჯერებულები ვიყავით და ზუსტად ვიცოდით, რომ ჩვენი ჩანაფიქრი აუცილებლად გამოვიდოდა. აქედან გამომდინარე იყო თურქული ტექსტილი. ჯერ იყო თურქული ტექსტილი და შემდეგ ამ თურქული ტექსტილიდან წამოვიდა იდეა, რომ რატომაც არა პროდუქტები ჯანსაღით და შემდეგ კალათის იდეა წამოვიდა, რომ კალათით შეიძენ გარკვეული რაოდენობის ნივთებს და შემდეგ კალათაში ჩაგიწყობ და გაგატანთ. როგორც განსხვავებული არის ტექსტილის ღირებულება, ასევე ხარისხი, ვიზუალი, ზუსტად ისე არის განსხვავებული კალათების ვიზუალის და მათი ღირებულებაც. კალათები ძალიან ბევრს უჩნდება ხოლმე სურვილი, რომ დამოუკიდებლად შეიძინოს ესა თუ ის კალათა, თუმცა ასე არ ხდება. კალათა არის საჩუქარი ჩვენი მომხმარებლის, ის ვინც გარკვეული რაოდენობის პროდუქტს შეიძენს. პროდუქტი იქნება ეს ის, რაც სამზარეულოში ყოველდღიურად გვჭირდება, ეს იქნება რძის ნაწარმი, ზეთი, ტომატ პასტა, სოუსები, თუ ასე შემდეგ, თუ ტკბილეული. ნებისმიერი შენაძენი, რომელიც 50 ლარს გაცდება, ჩალაგდება კალათში და მომხმარებლებთან მიდის ისე. ძალიან სწრაფი მომსახურეობა გვაქვს, იმიტომ რომ თან უფასო არის, რა თქმა უნდა, კურიერები ვართ თავად ჩვენ და ჩვენ მიგვაქვს ძალიან მოკლე ვადაში ჩვენს მომხმარებლებთან შეკვეთილი კალათი იქნება, ტექსტილი იქნება, თავის მომვლის საშუალება იქნება თუ სამოსი. რატომ უნდა აგვირჩიოთ ჩვენ? TN Style-ის მაღაზია, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის 69 ნომერში. ჩვენ ვართ ხარისხზე ორიენტირებულები, ვცდილობთ შემოგთავაზოთ ძალიან კარგი და ჯანსაღი როგორც პროდუქტი, ასევე ძალიან ხარისხიანი თეთრეული. ვართ ორიენტირებულები, რომ ჩვენი მომხმარებელი წავიდეს აქედან კმაყოფილი. ემოციური არის და შთამბეჭდავია ჩვენთვის, როდესაც ჩვენი მომხმარებელი უკუკავშირს გვიბრუნებს, რომ ძალიან მოეწონა, ძალიან კმაყოფილია, გემრიელი იყო, ხარისხიანი იყო. კი, და შემდეგ კვლავ უჩნდება სურვილი, რომ ჩვენთან დაბრუნდეს. ხდება ძალიან მეგობრული გარემო და ჩვენი ოცნება, რომ მოკლედ რეალური გახდა, ეს ზუსტად ჩვენი გულშემატკივრების, ჩვენი მომხმარებლების დამსახურება არის და ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ მათით. ამიტომაც ძალიან ხშირად გვაქვს გათამაშებები, ეს იყო საჩუქრები ჩვენი მომხმარებლისთვის, მაგალითად ჰქონდა 8 მარტს, ახალ წელს, ასევე იყო, როდესაც კალათით დავაჯილდოვეთ, კი, ჩვენი თვის ყველაზე აქტიური მომხმარებელი გადაეცა სასურველი, მისთვის სასურველი კალათა, მისი საყვარელი პროდუქტებით. სამომავლო გეგმები გვაქვს ძალიან კარგი. ამ პატარა ფარში ვცდილობთ და გვინდა, რომ ძალიან ბევრი რაღაცა შემოვიტანოთ კვლავ, დავამატოთ ჩვენი მომხმარებლებიდან გამომდინარე, მათი სურვილებიდან გამომდინარე, ეს იქნება ტანსაცმლის ხარში, ტკბილეულის ხარში, თეთრეულში, ადგილზე ასევე თქვენ შეგიძლიათ შილაკის მომსახურეობა ჩაიტაროთ და რა ვიცი, ყველას ვისაც სურვილი გექნებთ, გელოდებით ზესტაფონში აღმაშენებლის 69 ნომერში, ერით ელექტრონიქსის გვერდით. ჩვენს მაღაზიაში ასევე შეხვდებით ტანსაცმელების ძალიან კარგ და ფართო არჩევანს, როგორც არის სარაფნები, ორეულები, გვაქვს ასევე შორტების, შარვლების და გვაქვს აქსესუარებიც, ჩანთები, სათვალეები, საფულეები, საათები, სუნამოები, რა ვიცი, ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს. ჩვენთან შემოსული ადამიანი უკმაყოფილო ჩვენიდან არ გავა ყოველ შემთხვევაში.